ახალი მოწვევის ბათუმის საკრებულოში ხუთი კომისია იმუშავებს. წარმომადგენლობით მაორგანომ უკვე არჩია კომისიის თავმჯდომარეები. პოზიციებზე კანდიდატები მხოლოდ კოალიციის წარმომადგენლებმა დაასახელეს. მათ ოპოზიციური პარტიებიდან კონკურენტები არ ყოლიათ. გადაწყდა, რომ განათლების, კულტურის, ტურიზმისა და სპორტის კომისიას ნინო ბერაძე უხელმძღვანელებს. ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომისიას დიმიტრი დარჩია. თენგიზ აფხაზავა აირჩია საფინანსო და ეკონომიკური განვითარების კომისიის ხელმძღვანელად. ინფრასტრუქტურის განვითარების კომისიას კი ლაშა სირაბიძე უხელმძღვანელებს. იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომისიის თავმჯდომარე ლევან კინწურაშვილი იქნება. ფარულ კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიუღია მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას. დარჩენილი 22 წევრიდან 21 ხმა მხოლოდ დიმიტრი დარჩიამ მიიღო. დანარჩენი 4 კომისიის თავმჯდომარე კი ხმათა აბსოლუტური უმრავლესობით აირჩიეს. საკრებულოს ოპოზიციური პარტიების წევრები აღნიშნულის გამო გიორგი კირთაძემ გააკრიტიკა. დღესვე ბათუმის ახალი მოწვევის საკრებულოში შეიქმნა ფრაქციებით. ვრცლად თემის შესახებ დღის მთავარ გამოშვებაში გიამბობთ. წინა საარჩევნო ჩვენ ძალიან ბევრი დაპირება გავეცით და დარწმუნებული ვარ, ეს საკრებულო ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ყველა დაპირება, რაც მივეც ჩვენ სამორჩეველს, ყველაფერი შესრულებული იყოს. უკვე დაწყებული გვაქვს ამ საკითხებზე მუშაობა და ერთ კვირაში დაახლოებით შემდეგ სხდომაზე, როდესაც მოგზანდებით, უკვე იქნება მინიმუმ ერთი პროექტი დაყენებული. ბევრი რამ არის გასაკეთებელი, ამხრევ და დავიხარჯები მაქსიმალურად, რომ ეს ამ საკითხებთან დაკავშირებით იყოს სერიოზული წინსვლა. კი, რა თქმა უნდა არის, მაგრამ ჩვენ წინასწარ ამისგან თავშევიკავებთ. ეხლა მესმის ადამიანი შეიძლება იყოს გამოუცდელი და პოლიტიკაში ეხლა შემოდიოდა და ვერ ხვდებოდა რაღაცებს, მაგრამ როცა შენ პასუხისმგებლობას იღებ, ყველაზე მთავარზე უმრავლესობასთან ერთად აკომპლექტებ იმას, რა ქვია, ესე ვთქვათ, მართულ გოლს. მე მგონი მე აღარ უნდა თქვა, რომ ხარ უმცირესობაში და ხარ ოპოზიციაში. ერთ-ერთი გამონაკლისი, როგორც ველოდებოდი, ბუნებრივია იყო ბატონი გიორგი ცინცკვიაძე, რომელსაც დიდი გამოცდილებაც აქვს პოლიტიკაში ყოფნის და მათ აიღეს პასუხისმგებლობა მათთან ერთად ქალაქის მართვაზე, რაც არ ფიქრობს სწორია. ანუ რეალურად გამოდის, რომ თავარ კიდე ერთ რაც ისეც ჩანდა, ბუნებრივია, მაგრამ ერთადერთი და მთავარი ოპოზიციური ძალა, ვინც უნდა აკრიტიკოს ხელისუფლება, რა თქმა უნდა, იქება ნაციონალური მოძრაობა.